საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით ყველას, მივესალმები კიდევ ერთხელ რუსთავი 2-ის ერთგულ მაყურებელს, ლოტო 642-ის მოთამაშეებს, ყველას, ვინც თვალს გვადევნებთ ახლა, მით უმეტეს ახალი წლის დადგომამდე სულ რაღაც 3 საათი რჩება და ხომ არის ესეთი ფრაზები და სიტყვები ნათქვამი ამ ჯადოსნურ დღესასწაულთან დაკავშირებით, რომ ახალი წლის ღამეს სურვილები სრულდებაო და აი ასრულდეს ლოტო 642-ის მოთამაშეების სურვილი და დიდი იმედი მაქვს, რომ დღეს იქნება ის საღამო, როდესაც ჩვენ ქვეყანას კიდევ ერთი მილიონერი ეყოლება. ამის ძალიან დიდი სურვილი მაქვს მეც და თქვენც დარწმუნებული ვარ და ვნახოთ უკვე როგორ განვითარდება მოვლენები, მით უმეტეს ბოლო დროს ტენდენცია არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ წინა შეხვედრის ფარგლებში ჩვენ გავათამაშეთ მეორე საპრიზო კატეგორია 109,232 ლარი და აი ეხლა უკვე მე ვფიქრობ, რომ ჯეკპოტი თავის იღბლიან მფლობელს ნამდვილად ელოდება და იქნებ ის არის ის განსაკუთრებული საღამო სწორედ დღეს, როდესაც გათამაშდება ჩვენი ჯეკპოტი. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რამდენს შეადგენს ის 1,899,879 ლარი, აი ესე მართლაც ძალიან დიდებულად და მომნუსხლელად გამოიყურება და აბა თქვენ იცით წარმატებები ყველას. მე გადავინაცვლებ უკვე ჩვენს ჯადოსნურ ღილაკთან და ტრადიციულად ავითვლი 3-დან 1-მდე. 3, 2, 1 და ავახმაუროთ, დრო არის უკვე ჩვენი ლოტოტრონიც. და ვნახოთ, როგორ იქნება ის ციფრთა კომბინაცია, რომელსაც ლოტოტრონი შემოგვთავაზებს დღეს. პირველი მომგებიანი ბურთი უკვე ადგილზეა, ის გახლავთ 4, საკმაოდ დაბალი რიცხვი შემოგვთავაზა ლოტოტრონმა და მეორე მომგებიანი ბურთიც უკვე მოგორდა ჩვენამდე და ის გახლავთ 12. ნახოთ უკვე რას შემოგვთავაზებს და რა იქნება მესამე მომგებიანი ბურთი. მწვანე ფერის 8 რიცხვი შემოგვთავაზა და ველოდებით უკვე მეოთხე მომგებიან ბურთს. რაღაცნაირად ესეთი საკმაოდ პოპულარული ციფრები და რიცხვებია დიდი იმედი მაქვს, რომ ჯეკპოტი გათამაშდება. ხალხო, 27 გახლავთ მეოთხე მომგებიანი ბურთი. იმედი მაქვს, რომ ჩემი სურვილები მანიფესტირდებიან დღეს. 30 გახლავთ უკვე მეხუთე მომგებიანი ბურთი და ველოდებით მეექვსე მომგებიან ბურთს, რომელიც იცით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჯეკპოტის გასათამაშებლად. 26 არის ის და ბონუს რიცხვი, რომელიც ასევე ჩამოვარდა. 10 გახლავთ ბონუს რიცხვი. ტრადიცია არ დავარღვიოთ, გადავიმეოროთ დღევანდელი მომგებიანი ბურთები დავიწყოთ 4, 4-ით გავაგრძელოთ 12-ით, 8, 27, 30, 26 და ბონუს რიცხვი გახლავთ 10. მე ყველას, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ გისურვებთ წარმატებებს. დარწმუნებული ვარ, რომ ოჯახების უმრავლესობაში ახლა ფუსფუსია და სამზადისია, მით უმეტეს ძალიან ცოტა დრო გვაშორებს ახალი წლის დადგომამდე და აი ადამიანებმა, რომლებმაც შეიძინეთ ლოტო 642-ის ბილეთები, დარწმუნებული ვარ, რომ ახლა ცალი ყურით მაინც გვისმენთ და გვადევნებთ თვალს და დიდი იმედი მაქვს, რომ აი ამ რიცხვებმა, რომელიც დღეს შემოგვთავაზა ლოტოტრონმა, ბევრი თქვენგანი გაახარა. მე კიდევ ერთხელ აუცილებლად უნდა შეგახსენოთ, რომ იმისთვის, რომ ჩაერთოთ ჩვენს გათამაშებაში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ შეიძინოთ ერთი ან რამდენიმე ბილეთი მაინც. სამშაბათს და პარასკევს ვხვდებით ხოლმე ჩვენ ერთმანეთს და ამისთვის შეგიძლიათ ეწვიოთ საქართველოს ეროვნული ლატარიის საიტს www.loto.g და ასევე ჯიხურებს, რომელიც განთავსებულია მთელი საქართველოს მასშტაბით. ძალიან მინდოდა, რომ ჯეკპოტი გაგვათამაშებინა, ჯეკპოტი ვერ გავათამაშეთ, მაგრამ გავათამაშეთ სამაგიეროდ მესამე საპრიზო კატეგორია, 5815 ლარი მოიგო ერთმა ადამიანმა და მე ვფიქრობ, რომ იღბლიანად დასრულდება 2024 მისთვის, იმიტომ რომ საკმაოდ სოლიდური თანხა და მეოთხე საპრიზო კატეგორიაც გათამაშდა, 2185 ლარი მოიგო სამმა ადამიანმა და მოგება ბილეთზე შეადგენს 728 ლარს. ასე და ამგვარად მე წარმატებებს გისურვებთ, დიდი იმედი მაქვს, რომ ჯეკპოტს 2025 წელს მაინც აუცილებლად გავათამაშებთ. ყველას გისურვებთ დამდეგ, გილოცავთ პირველ რიგში დამდეგ 2025 წელს და გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს, ბედნიერებას, ხვავს, ბარაქას, სიხარულს, სიყვარულს და შევხვდებით ერთმანეთს უკვე 2025-ში. დროებით.